თბილისის მერი გიგი უგულავა აგვისტოს ომის გმირების შვილებს შეხვდა პატარებს თბილისის მერმა მაკდონალდში უმასპინძლა აგვისტოს გმირების ბავშვებს. გიგი უგულავამ სამახსოვრო საჩუქრებიც გადასცა. მერის განცხადებით მსგავსი აქციები მომავალშიც გაგრძელდება, რათა ომში დაღუპული ქართველი გმირების საზოგადოებამ არ დაივიწყოს და მათ ხსოვნას პატივი მიაგოს. აქ დაგვპატიჟეს და ძალიან კმაყოფილი ვარ მე, ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი და მე მგონი ყველას ძალიან მოეწონა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან ბევრია კიდევ გასაკეთებელი იმისთვის, რომ ომში დაღუპულთა ოჯახებმა ნორმალურად იგრძნონ თავი. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პროგრამა დინით უზრუნველყოფის იქნება თუ სხვადასხვა სოციალური დახმარების, ეს ჯერ კიდევ წვეთი ზღვაშია, იმიტომ რომ ბუნებრივია ვერც ერთი ღონისძიებით იმ განაკლისს ვერ ამოავსებთ. ამ ბავშვებს, მშობლებს, მამას ძირითადად ვერ დაუბრუნებთ, მაგრამ ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ერთის მხრივ ვიზრუნოთ მათზე და მეორეს მხრივ გვახსოვდეს, რომ ცხოვრება გრძელდება.